Kurs muhtemelde dismişte bir tormutsta teksmet iskola halden sağlı bir online rejimse kadar isakiden teksmet iskolis şem tuhaşı mizesi koronavirüs iz dadast urebuli şem tuhaşıya mustavlı epsada pedagog epşoris. Ama ve mizesi sağımzırdılı prosesi muhtemelde is otkısabavşu bakşıya şetkodeli. Koris municipalitetis 16 საჯარო სკოლა დახურულია. ქალაქის 8 და სოფლის ამავე რაოდენობის საგანმანათლებლო დაწესებულება სწავლების ონლაინ რეჟიმზე გადავიდა. ეს ის საჯარო სკოლებია, რომლის პედაგოგები და მოსწავლეები COVID-19-ით დაინფიცირდნენ. Zogadat ketqit rom ateni skolashi dagvidasturda akhali shemtkhova masstavlobris infitsirebis merve sajaro skolashi dagvidasturda kidev erti shemtkhova. Qavs bolo shemtkhovebia svenetis da tortizis sajaro skolebi, me6 da me7 sajaro skolebi da aseve tinisqitis sajaro skola. Ai es skolebia bolo shemtkhovebi sadats dafiksirda pedagogebis infitsirebis. Xvalidan jamshi 56 საჯარო სკოლა მუშაობას ონლაინ რეჟიმში გააგრძელებს. Amis mizezi ki rogorc Goris saganmanatsleblo resurs tsentris khemtsvaneli ambobs muakhloebuli archevnebia. Nana Termakozashvilis ganzkhadebit saganmanatsleblo datsesebulebebshi stavla 4 shabatidan chveul rejimshi ganakhdeba. Daemtkhva ise rom 4 shabatidan Xvalidan anu ყველა სკოლა სადაც საარჩევნო უბანია გადადის დისტანციურ რეჟიმზე ერთი კვირით, ანუ მომდევნო 4 შაბათამდე 3 ნოემბრის ჩათვლით. შესაბამისად თუ სადმეს რაიმე შემთხვევა გამოვლინდა, ჩვენ უკვე აღარ გვიწევს ცალკე გადაწყვეტილების მიღება, რადგან სკოლების უმრავლესობა, ანუ 56 სკოლა ისედაც დისტანციურ რეჟიმზე გადადის ხვალიდან. Koronavirüsis გავრცელების გამო საღმზრდელო პროცესი შეწყვეტილია გორის მუნიციპალიტეტის 5 საბავშვო ბაღში. სკოლამდელი აღზრდის სააგენტოში ამბობენ, რომ მესამე და მე-12 ბაღი სწავლას ჩვეულ რეჟიმში სულ მალე გააგრძელებს. ლია კოზიაშვილის თქმით, არჩევნების გამო დამატებით სულ 13 ბაღა ბაღი შეწყვეტს მუშაობას. მე-10 ბაღი, მაგალითად, ერთი კვირით დაიხურა გუშინდლიდან, მე-10 ბაღი, ეს ერთი. Şimdi საქართველოში კორონავირუსის ახალი შემთხვევები კვლავ მატულობს. სპეციალისტებისგან კი ისევ ისმის რეკომენდაციების დაცვისკენ მოწოდებები. ეპიდემიოლოგების თქმით აუცილებელია პირბადის ტარება, სოციალური დისტანციის დაცვა და ხელების ხშირი დაბანა წყლით და საპნით.